დაგვიფაროს დაუბრუნდეთ იმ საქართველოში, სადაც თავდაცვის მინისტრები, ან რომელიმე სხვა მინისტრები, რომელიმე სისხლის სამართლის საქმეზე რამის გეგმავდნენ. ეს საქართველო აღარ დაბრუნდება, მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვარ, რუსთავი ორი ოცნებობს ამაზე. ეს არ არის ჩემი საქმე, საქმე პროკურატურაშია, სასამართლოშია, ერთადერთი მეგუშინოთ თქვენს და დღესაც გავიმეორებ, მინდა მიმართო სამართალდამცავებს, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაასრულონ ამ საქმის გამოძიება, სასამართლომ რაც შეიძლება სწრაფად დაასრულოს ამ საქმეზე პროცესი და პროცედურები იმისათვის, რომ ჯარის გარშემო ამ ტიპის აჟიოტაჟი რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს.